გასაღება უნდა. ხო, ვიღაც ოქრიაშვილი რო არის მაიმუნი ვიღაცა. აი მას უნდა მითონ სააქციაკო სამა აქტი. ალბატონი ქეთევანი დიღმის ტყებარკს ყოველ დღეს სტუმრობს. ყველა ისტორია, რომელიც ტყებარკს უკავშირდება, მისთვის ნაცნობია. ახსოს პარკი 200 ჰექტარზე რომ იყო გაშენებული და ისიც სამოქალაქო ომის შემდგომ, გასული საუკუნის 90-იან წლებში 75 ჰექტარამდე რომ შემცირდა. გაიჩეხა უნიკალური ჯიშის ხემცენარეები, ნაცვლად რესტორნები, ბენზოგასამართის ადგურები და კერძო სახლები გაშენდა. ჩვენი იყოს ყველა ეს უდუშაურის კლინიკამდე. და რომელ წლებში გაიყიდა? რამდენ წელიწად? მე რა დაძვარ უკვე 10 წელიწადია დაძვარ. 10 წელი წინ ესენი არიდნენ და 10 წელს მერე მერე რა შეიძლება? ეს შეიძლება ამდენ ხანი და ეს არა დამთავრებული. 2003 წელს თბილისის საგრებულოს გადაწყვეტილებით პარკში მშენებლობა აიკრძალა, თუმცა მისი დარღვევის მცდელობაც არაერთგზის იყო. 2009 წელს არეკრეაციო ზონის სტატუსი მიანიჭეს. იმავე წელს 8 ჰექტარს ეს სტატუსი შეუცვალეს. ამ ფაქტმა ხალხში მღელვარება გამოიწვია. ამბობენ, რომ დღემდე ტყეპარკთან დაკავშირებით სადავო თემები არსებობს, თუმცა უდაოა ქალაქისათვის მისი სასიცოცხლო მნიშვნელობა. სასიცოცხლო შეიძლება, ეს ფილტვებია, ქარის დამცავია ქარისგან. ბავშვობიდან 8 წლიდან აქავა 58 წლის ქარი და მე ძალიან მიყვარს ეს ტყე და ვიცი რომ ეს ჯამთელობის საწინდარია. აქ დადიან როგორც პატარები, ბავშვები, მოხუცები, ყველა ასაკის ხალხი და არ შეიძლება ამის არც განადგურება და არც გაყიდვა და სახლების აშენება. ჯამთელობისთვის ეს აუცილებელია. წამას ჯობია ჩემთვის სიარული, ვიდრე მე ვიჯდე სადმე სკამზე. ჯერ არ სასიამოვნოა დიდი ადრე მოვდივარ, 7 საათზე მოვდიოდი, მაგრამ ახლა 85 წლისა ვარ, გენას. დიახ. ეს ტყეა ჩემთვის უყველაფერი, ეს არის აგარაკის ჩემთვისა და უყველაფერი. აუცილებელია ჩვენი ჯამთელობა, ჩვენი ასაკის ხალხისთვის მაინც განსაკუთრებით. და როგორ ხედავ ბავშვებს ბევრი და ბავშვებს, რა თქმა უნდა, ბავშვებს შემოდიან. მოსულიყავით. შაბათს კვირას მამებს ბავშვები ერთი თვის ბავშვები გუზე როყოთ ასე მიხუტებული. სასერნოთი. და კიდე თამაშობთ? კი. ვისთან ერთად დადიხარ? ხან დედა, ხან მეგობრები და ხან სტუმრები. სტუმრები დღეს ვისთან ერთად მოხვედი? სტუმრებთან ერთად. ძალიან კარგი ნახოთ აბა შეიძლება სტუმრები ვინ არიან. რამდენიმე დღის წინ ტყეპარკის ყიდვა გაყიდვის საკითხი აქტუალური გახდა. ტყითმოსარგებლე ადამიანების სიმშვიდე ისევ დაირღვა. საქმიანი იერით უცხო ადამიანების ტყეში სტუმრობა არ ესიამოვნათ. იეჭვეს და გადაწყვიტეს ხმა დეპუტატს მიაწვდნენ. სულები იყვნენ და ეხლა ბევრი ათვალიერ საერთოდ ესო გაყიდულია როგორც. ის და ის ხარეს უნდა გავარკვიოთ ორიანზე რომ ამბობენ. ძალიან გული მწყდება რომ, მაგრამ მე ეს მაინც შევინარჩუნოთ, მე მომხრევარ და ხმასაც ამოვიღებ და თუ საჭიროა აქციასაც შეუერთდები. ხდები აი ყველა ხალხის მოთხოვნას, რომ ტყე არავის არ გადასცენე. ამ ტყეში სპორტსმენებიც დადიან, ჩვენც დავდივართ. ეს არის პირდაპირ რამცი ჰაერის გამასუფთავი მთელი ქალაქისთვის კარგი. ტყის ბედით დაინტერესებული ადამიანები ფიქრობენ, რომ რეალური საფრთხე კანონმდებლობით აცილებულია. თუმცა ვერც მხოლოდ კანონის იმედად დარჩებიან. ისინი აქტიურად ჩაერთვებიან პარკის მოვლა პატრონობის საქმეში. კი, ცოტა გაანაშენიან, ცოტა გაამრავლეს, მაგრამ მთავრისად მაინც ამ დღეს რაღაც მე მგონი საშიშროებელოდება და ჩვენ ყველანი წუხვართ, რომ რამე ან სახლები არ ჩადგან, ან რაიმე არხები არ მოჭრან. და რა ვიცი, ვცდილობთ ისუფთავე დავიცვათ, შემოვდივართ დილით, ვასუფთავებთ. ორბუები გააკეთეს და ხებს აღარ არ მოხალისეებმა დარგეს? არა, გამწვანებამ გამოგზავნეს სპეციალ. ქალაქის გამწვანება? დიახ. ალბათ ქალაქის, ახლა მე აკითხულობს, იგეთე გააკეთეს და ჩემთვის სულერცია ვინც მოვა და მას შეამონებს. და მე ვინმე პროტესტი გამოთქვა მსგავსი. დიახ, კრიშაონიანი ხო გაგიგიათ ვინ არის? სტალინისტი. აჰა. ხო, გამოგვაგდო ჩვენო და ნიქვიჯექი სწორედ. მე უთხარი და ავდე, წამოიდ, ნუ გეშინია, მე უთხარი, მოიტარეს ისინი ჩარგეთ და ჩარგესა ნახეთ რა ლამაზათა ერთ ჩარგული და ამა გამოვიდეს მეთქი. ეს ხახრიუკებული იყო სულა. ანუ რაღაცა უნდათ ახლა ეს შენები. თავარი საზრუნავი გაჩეხილი ტყის აღდგენა და პარკის კეთილმოწყობა. ხელოვნურად გაკეთებული თხრილები ჯერ ისევ შეუმსებელია. არ არის წყალი და დასასვენებელი ადგილები. მერიის შესაბამის სამსახურებს თხოვენ, სარეკრეაციო ზონის განაშენიანება გააგრძელონ და დასვენებისათვის ნორმალური გარემო შექმნან.